საქმის კურსი ექსპორტის მხრივ ერთ-ერთი კონკრეტული კომპანიის მაგალითზე მოგიყვებათ, რომლისთვისაც ქვეყნის ფარგლებს გარეთ პროდუქტის გატანა დღემდე პრობლემასთან დაკავშირებული. მოკლედ, რა აფერხებს ქართული თაფლის ექსპორტს, ანუკა ჯოხაძე დეტალებით. ეს აღარ არის უკვე გამოწვევა, გამოწვევა უკვე ერთხელ ვაღიარეთ, რომ არსებობს, მაგრამ ის გადაიქცა პრობლემად, როდესაც ჩვენ ვერ გადაგვიწყვეტია რიგი საკითხები. მე შემიძლია დავასახელო რა უშლის ხელს, ასე ვთქვათ, ექსპორტს. მე ფუტკრეები, ვინც არის დაკავებული ამ დარგში, ძირითადად 95%-ზე მეტი არიან მოყვარულები. მათ არ გააჩნიათ არც სურვილი და არც ფინანსები, რომ შექმნან ისეთი სუბიექტი, იურიდიული პირი, რომელსაც შეეძლება განახორციელოს თაფლის წარმოება, როგორც პირველადად, ისე გადამუშავება ან დამუშავებაში და განახორციელოს მისი განთავსება, როგორც შიდა ბაზარზე, ასევე განახორციელოს ექსპორტი. ამისათვის მე ყოველთვის საუბრობდი, რომ არსებობს ძალიან მარტივი, ოღონდ მაგრამ ძალიან სერიოზული მოთხოვნები. ეს არის პირველი, რომ სურველებს უნდა ჰქონდეთ ინტელექტუალური, უნდა ჰქონდეთ ფინანსური და უნდა ჰქონდეთ ტექნიკური საშუალებები. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ნუ ვისაუბრებთ, ნუ რა და ნუ დასვათ შეკითხვებს, რომ რატომ არ გადის თაფლი, თქვათ, ექსპორტზე ამა თუ იმ ქვეყანაში, მათ შორის ევროპაში. ეს ყოველთვის აქტუალური იყო პირველი დღიდანვე და დღესაც ის აქტუალური არის. იმიტომ რომ საქართველოში არ არსებობს საწარმო, რომელსაც შეუძლია ეს ყველაფერი გააკეთოს. საჭირო არის მივცეთ ცოდნა და უთხრათ, რომ აი ასე უნდა აწარმო, რომ დადგეს შედეგი, რომ შენი თაფლი, როდესაც შენ საფუტკრეში აწარმოებ, არა, ვიღაცა მეწერმე მას უნდა იყიდოს, გადაამუშავოს ან დაამუშავოს და გაყიდოს. წინააღმდეგ შემთხვევაში აქ არ შეიძლება ვისაუბროთ მეფუტკრეობის როგორც დარგზე განვითარებაზე. თუ არ გაკონტროლდა პირველადი წარმოება, რას მოიხმარს და არ გაკონტროლდა მიმოქცევა ამ პრეპარატებისა სამკურნალო დარჩებით ადგილზე, თუ არ გაკონტროლდა საწარმოები, სადაც ეს, ასე ვთქვათ, მე დავარქვედი ფსევდო საწარმოებს, სადაც ეს ხდება ჩამოსხმა, მე არ ვიცი როგორი მეთოდებით და ასე შემდეგ, იქ ძალიან ბევრი მოთხოვნები არსებობს დარჩებით ადგილზე.